დაკლავს საქართველოს ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვის დღე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს დილიდან მოხალისეები შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანს სხვა მაღლა კითხულობენ. ღონისძიება წელს უკვე მეათე დიმართება დაარსების დღიდან სხვადასხვა წლებში ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვა ბათუმში, თბილისში, სენაკსა და თამარაშენში გაიმართა. დიდი მწერლების ნაწარმოებებს კითხულობენ მთელ მსოფლიოში. ასე კითხულობენ ესპანეთში სერვანტეს, რომში დანტე ალიგიერს, საფრანგეთში მარსელ პრუსტ და ჰიუგოს. და ჩვენ 10 წლის წინ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოსში ჩვენი სულიერი კულტურის, ჩვენი სიტყვიერი კულტურის ყველაზე უფრო გამორჩეული ძეგლის ვეფხისტყაოსნის წაკითხვა დაგვეწყო. დღეს არის შესანიშნავი დღე, ეს ფიქრობ, რომ არის ნამდვილი ზეიმი, რომ ბევრი ქართველი იკრიბება ერთად და კითხულობს ვეფხისტყაოსანს. ეს არის წიგნი, რომელიც მიმართ ინტერესი საქართველოსში არასოდეს არ განმდება. და მიმაჩნია, რომ ეს არის დღე, რომელიც ჩვენ ერთმანეთს უნდა მივულოცოთ, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილი ბედნიერება.